დილამშვიდობის მოგესალმებით მეგობრებო. როგორ ბრძანდებით? გამარჯობათ. მოგესალმებათ ჩემი მარიკოს. ხარადიტივა. კი, ჩემო საყვარელი. დაბრძანდით მირთვა. თქვენ არიცოდით. ხო. კარგი, აქ დაჯექი ჩემო სიცოცხლე და მივირთვათ. მე მოკლედ მივირთვე ყავას. ხო, მე მანანაბებოსთან მიდის ჩემი გოგო, იმიტომ რომ ფაქტობრივად კვირაში ერთხელ გვიწევს უკვე ნახვა ისეთ რეჟიმზე ვბრძანდებით. აი, აქეთ მიიწედედიკო რომ მირთვა. მარიკოს მოდა შევწვარი კარტოფილი და ავუსრულეთ ეს სურვილი. მირთვი საყვარელი. ხო და მირთვას ძალიან გახარებული ვარ იმ ხრივ რომ ძალიან კარგად იკვებება მარიკო ბაღში, ხუასია და ძალიან კარგად დილით შუა დღესაც სამხარზეც ნუ ხა ხორცზე არ არის აქ საუბარი, მაგრამ მაგის გარდა ყველაფერს უკეთ და ხარ სალათებს, მაგრამ აი წვნიანები, ვთქვათ, პეროგი, აი ხო ხვდებით რას ვამბობ. ხო და ძალიან კმაყოფილები არიან პედაგოგები და მეც ძალიან გახარებული ვარ, რომ ვიცი რომ ჩემი შვილი არის ნაჭამ ნასვამ გამოკვებილი, ესე ვთქვათ. ძალიან მახარებს ეგ ფაქტი და ნეტა რომელი დედა არის, ვისაც არ ახარებს ეგ ფაქტი, ხო ყველას გვახარებს. გამარჯობა. აი მე ჩემო სიცოცხლე. გუშინ დავდე მარიკოს ბალეტის კადრები. და აღფრთოვანებული ვარ და ისეთი გახარებული ვარ, რომ ძალიან მოსწონს და ძალიან ბედნიერი ვარ ამით. ხო და ძალიან ნასიამოვნები ვართ მეც, მისი მამიკოც და ყველა ჩემს ირგვლივ ვინც ნახა ეს კადრები, ძალიან დადებითი ემოცია ჰქონდა და ნაგაზე კარგი საყურებელი რა არის, პატარა ჭუნე ფეხებით ბალეტს ეკოს, აი კიჟდები ისე მომწონს. კარგად უნდა ხო ჩემო სიცოცხლე და კარგად უნდა მიირთვას რომ მანანაბებოსთან წავიყვანო ხო და კარგი გოგო ხარ ური მინდა კი საყვარელი აი რა კარგი გოგო ხარ მოვიდა ყავის დრო გიჟდები შაბათზე მე მივხვდი რომ შაბათზე ვარ შეყვარებული კვირა აღარ მიყვარს იმიტომ რომ უკვე მომზადებას ვიწყებ და აი მეზარება ხოლმე და შაბათი მიყვარს. გიჟდები. ანუ რისი გაზრება მიყვარს იცით რომ პარასკევია, მაგის გაზრება მიყვარს. და აი შაბათი რო იწყება რა. მე მიყვარს კვირა. ვინ დამაძინა ხალხო დილი და ვაიმე. აი არ ვიცი კობა რომ მოვა, არ ვიცი კონცერტი უნდა დავდგა. ანუ რატომ მაღვიძებ დილიდან. რაღაცას ლაპარაკობს, ამბობს ლაპარაკებოდა. მეთქი ცოტა ხანი ხო შეიძლება რომ მოვდუნდე, მაქვს უფლება სახში მოვდუნდე. თქი რა დადიხარ თელი დღე, ვაიმე. ჩქარა სიცოცხლე, ჩქარა. უშინ გენაცვალა შინდება. ხო და აი აქიდება და როცა გინდა მიაყოლო. რაჯერ გამომეღუძა, რაჯერ მიმეძინა, აი უაზროთ რა. მოვა ლექცია უნდა წავიკითხო ფაქტებასთან დაკავშირებით. მე შენს მიირთვი ხო და ჩემი საყვარელი ეგრეწოდებული სნექია. მირეკავენ, მაგრამ აი არა უშოს მიერ დაურეკავ. და მოიცად ბუდიში სამი საქმეარი. ვიდეო გავწყვეტე რაც იმას ნიშნავს რომ ხა ორმაგად უნდა ვიწვალო მაგის კაფკაში გადაბმა გადმოგმებზე და არ მიყვარს ხოლმე ძალიან როცა აი უბრალოდ ერთ ვიდეოს ვწერ. ანუ ერთი იმით ხო ხვდებით. რა არის და? ჰა? არა თუ არ მიერთმე ვერ წავალთ საყვარელო ბებოსთან მშიერი ხო ვერ წახვალ ჩემო სიყვარული. დედი. არა წინინო დედა ჩემო საყვარელო კარგი? და ჯექი საყვარელი. კი, აუცილებლად, აი შენ თავს ფიცავარ და ჯექი ჩემო სიცოცხლე. ხო და კაფკაცი არის ერთიანობები ატეხილი, სვლილებებია და ძალიან ვრცელი მასალაა მოკლედ და ალბათ TikTok-ზე შეგხვდებოდა თან შეგიძლიათ ჩაწეროთ და მოაგდებს ვიდეოებს რა ამბებია კაფკაცზე.
შესაძლოა იგეგმებოდეს რომ ჩვენი ვიდეოების ასე ვთქვათ სად არის წადი საყარელო გამოყენების უფლება შეეძლოს ასე ვთქვათ CapCut სხვადასხვა პლატფორმებზე მასალის ასევე შესაძლოა იგეგმებაო რომ განხორციელდეს ეგრეთ წოდებულ მონეტიზაციის წილში ჩაჯდომა ასე რომ ვთქვათ და მოკლედ რა ვიცი ნახოთ თუ ესე რაღაცა ეს თუ არ არის ჭორის დონე ასე რომ ვთქვათ და სხვა რაღაც ხდება მაშინ ალბათ ინშოტზე გადავალთ ან რა ვიცი სხვა რაღაცეებზე არ ვიცი მოკლედ განცხადება არ გაუკეთებიათ ჯერ ოფიციალური შესაბამისად ალბათ ესე 100%-ით სიმართლეს ვერ დავარქმევთ სანამ ოფიციალური დასტური ასე ვთქვათ არ იქნება აი ეს ჩავარდა არა უშავს დაბძადი დედიკოჩქა არა გთხოვ რა ნახოთ მოკლედ აი იქნება ვაი მე დედაყავა დამავიწყდა გუშ დავლი ერთი ჭიქა ყავა რომ მოვედი გოგო და აი კარგად შევირგე და ყავა რომ მოვიდა აი თქი ყავა აი მივხვდი რომ არ მიდოდა და შეთუქი და მეთქი მოკითხებ არ მინდაო კაცო გვიანი იყო და არ მინდაო ყავა ვეღარ დავიძინებ მე მიყვარს ეს გულები ძალიან მე ვარ შეგუგულები მე თუ დავწამო ჩიშაჭმელი შენს უნდა მიირთვა დედიკო აბა რა დედიკო ამდენი წყალი არ გინდა საყარელო ჯერ მიირთვი კარგი ვაიმე ეხლა უნდა გისაუბრო დოდონამ ეს თემა განიხილა და ძალიან კარგი თემა ქოუჩები ეგრეთ წოდებული ჭკუის დამრიგებლები რო არიან აიცხელია ამდენი დასარგებელი ჭკუის ხალხო ფიზიკურად აღარ არის იმდენი დამრიგებელია მომრავლებული ვინც ამბანი გადაიკითხა და ერთ ქვეყანაში იყო ყველა ქოუჩია დავი დედა მამა პაპა ბებია ქალი კაცი ცხენი ჯორი ყველა აზრი არა ყველა შეუძლიათ ქოუჩობა იმდენად მომაბეზრებელია უკვე ყველა მეორე რომ ქოუჩია და ყველა მეორე რომ ამ ასე ვთქვათ იმაში ჩაება არიან ძალიან კარგი პროფესიონალები რა თქმა უნდა აი დაუშვათ როგორ გავხდეთ მოდი დედიკო მილიონერი დაუშვათ ვონ ამ დროს თვითონ 3 ლარი აქვს თვეში უი ახლა ვედე როგორ გავყვეთ ისეთ მამაკაც რა აი ფულები რო თავზე გვაყაროს ამ დროს ყაწაღებულს არის გაკიდებული და ეგეთ რაღაცებზე მე გიჟდები ახლა მოდი შევთანხმდეთ რომ ფენა რომელიც აი ჩვენი ჩემნაირი ფენა რომელიც ადის მეტროთი სადაც არის ნუ აი რა ჭედვა და საერთოდ რა პირობები ამაზე აღარ ვისაუბრებ ამ წამს მერე მარშრუტკი და დაწანწალებს აი ესე ფეხი დაძლის მარშრუტკაში ადის და იქ ჩვენ მილიონერს ვერ ვნახავთ აქედან დავიწყოთ ეხლა საზღვარგარეთ რომ უამრავი ჰოლივუდის ვარსკვლავი მილიარდელები აი რომ ბანაობენ ფულში შეუძლიათ ჩვეულებრივად რომ იბანაონ და რამდენიმე აბაზანეც კი ავსონ არა თუ ერთი ხო ისინი რომ დადიან მეტროთი ხა იმ მეტროებს ნუ შევადარებთ აქ იმას რა ქვია რომ დარახრახებს ავზლიათ აგებდა რომ გადავარდეს მაგას ნუ შევადარებთ იქ დადის ბევრი აი აქ საქართველოში მაგრად ტეხავს ძალიან ბევრისათვის რომ მეტროთი იარონ იმიტომ რომ ანუ საჩავი ანუ აი ეგ მომენტი აქვს რა თუ დადიან ტაქსით თუ თქვა თავის მანქანით იმ წელს ვერ გავიდნენ ტაქსი წავლენ უეჭველია დედიკო ორი დაგჭადე ხო
რა ის მეტრო ეხა მათ შეიჭეჭყებიან ეგ გააკლიათ ჩვენ ცოტა სხვა ლეველის ხალხი ვართ ქართველი მილიონერები აი სად უნდა გაიცნო გაფიცებ ეგეთი ჩაქცეული მილიონერი თადრო დაჟე ცოლადაც გაყვე აი ვერ წარმოვიდგენი აი იმიტომ რომ ყველა მეტნაკლებად რა თქმა უნდა არის გამონაკლისები მაგრამ მეტნაკლებად ყველა თითქმის რაღაცა თავისი სოციალური ფენის მამაკაც მიყვება ცოლად და ასევე მამაკაცაც აი კიდე შეიძლება პირიქით სხვანაირად იყოს მაგრამ ნაკლებად ოდედი კორი დაგჭა სიყვარული ძალიან ნაკლებად იმიტომ რომ ისინიც ვერ ნახავენ რა ესე წყალწახებულ ფინანსურად დავარდნილ ქალებს იმიტომ რომ ისე წრეში ტრიალებენ და ისეთ ხალხთან აქვს ურთიერთობა ფინანსურად და ისე ანუ ხო ხვდებით გადაკვეთა არ არის რა გადაკვეთა ამიტომ ესე ნაკლებად არის წარმოსადგენი რომ ხა თუ კონკია ხარ შეიძლება სადღაც გაგიმართლოს მაგრამ რამდენი კონკია ყო არ არის საქართველოში ერთი დაგჭა საყვარელო და ძალიან გამახარე ხო და გეხვეწებით ვის რა ჭირდები შეიძლება წყალწახებული ყველას უნდა რაღაცა შეძლებული და არავის აღარ უნდა რა ყველა რაღაცა ილტვის რომ რაღაცა მაღლა წავიდეს და არავის აღარ უნდა რა შენ შემოგეველი ახლა 2 ლარი დათვლა დღეს რა ვჭამო არავის აღარ უნდა მაგრამ უნდა იყოს ხო იმის საშუალება რომ ასეთი შეძლებული საქმე გაიცნო და არ არის ხალხო ესე იშვიათად რომ სადღაც წააწყდეს რაღაცა დაბალი სოციალური ფენის წარმომადგენელი რაღაცა აი რაღაცა ბობოლას ასე რომ ეძახით ხოლმე რა ძალიან იშვიათობა იმათ მაკაცაც არ უნდა რა უნდა ურჩევნია რაღაცა ისეთი ქალი რა ასე რომ ეგრეა ვერ ვიტყვით რომ ეს ცუდია ყველამ თავისი რაღაცა ის უნდა მოძებნოს არის ხოლმე რომ და ხატეროდ ვამბობ რომ თავის უნდა მოძებნოს ძალიან ბევრჯერ გამიგია ხოლმე რომ წერდნენ რომ აი ჩემი ქმარი ფინანსურად ბევრად ძლიერი იყო ჩემზე ჩვენს ოჯახზე და ამის გამო ძალიან მამცირებდა იმიტომ რომ ჩვენ არ ვიყავით არ შევეფერებოდით რაღაცა ფინანსურად ანუ ძალიან ბევრჯერ მქონია აი ესე რომ გამიგია წამიკითხავს და ხა ეს უფრო ალბათ შეუგნებელი მამაკაცების ამბავია ვიდრე ხა ჩამოყალიბებული და ისეთი ქალზე შეყვარებული მამაკაცი მსგავს დებილობებს არ ამგონია იძახდეს ხო რო არიქა ეხლა რო შენ არა გაგამდეი და მე მაქვს და არ მგონი ეგრე მაგრამ მაინც ყველა ვარიანტში თითქოს ფიქრობთ ხოლმე რომ აი განათლებული ქალი ჩამოწედე და სჭირდება ამ დროს მამაკაც მაგრამ ბოლო პერიოდში კი არა და უკვე კარგა ხანია მე რასაც ვუყურებ ლამაზი გოგონები ყავთ მაგრამ აი ორ სიტყვას რო ხათრით აბავენ ერთმანეთს მთავარია ლამაზი იყოს ბოლო პერიოდში უფრო ეს წამოვიდა რომ აი გვერდით უმშვენებ ესეთი გოგოები მაგრამ ცოტა განათლების პრობლემები არის ყველაზე ხო არ არის საუბარი ხალხო აქ რაღაცა მებზე საუბრობთ რა თორე ჯვარი გწერია სულ ასეთი ოჯახები იყოს რომ მარტო სილამაზე და აქ არაფერი ეყაროთ ბატონო თორე რა თქმა უნდა ისეთი რამდენი ოჯახია ხო განათლება რომ გადამოსდის ქალსაც და კაცსაც და ყველა ასეთი ოჯახი იყოს როგორ არის დე baby Ой, ჩემო ის სიყვარულო და სიხარულო, ჩამოწიე ფეხები დე. წადი ითამაში ახლა, გინდა? დადი ეს. მირთვი საყვარელო. ჩამოხტი ჩემო ლამაზო, წადი იქით ჩემო სიცოცხლე, გადადი იქით. თუ აგინდა იჯდე ჩემთან. სადაც კამერა რახრახებს იქუდა, უცილებლად. ხო, თორე
ყველას უნდა რომ ფინანსურად უფრო მეტად მაღლა დგომს გაყვეს რომ აი მოდი შევთანხმდეთ რა რომ მარიკო სადაც გაჭირვება აკაკუნებს ხშირად იქ ძალიან ბევრი რამ მალე მთავრდება რა ეხლა უთქვამთ ხოლმე რომ სიყვარულია მთავარი ცულის წარზე ვიცხოვრებ და მე არ უნდა კაცო შეის ცული და მიდის ხოლმე ვინ მირეკავს ერთი წუთით დღეს რეკვი საერთაშორისო დღე როგორც იქნა დღეს ჩემი ქეთოს ცალია იმისათვის რომ ამომირბინოს ქეთოდე It's not. ხო, დედიკო, როგორ არ ვიცნობ, ჩემი მეგობარია დე. და შენი მეგობარი დე. და თუნია უნდა გავაცნო ჩემი მეუღლე. ვი? შენი ვი? მეუღლე. მეუღლე? გოგო. თქვენთან ეს მეუღლე იყო? თუ მე მომესმა მეუღლე. ვინ და გაცნო შვილო? ჩემი და თუნია მეუღლე. მეუღლე, ფალო ჭკუიდან არ ამწიოთ. აი რო იტყვა ხოლმე, ხო იცით რაღა დავამატო? მოდი ღარაფერსაც დავამატებ, იმიტომ რომ გაიწია უკან დედიკო საუბრო. გადი უკან. სულის წარზე ვიცხოვრებ და მე არ უნდა კაცო შენი სული და მარი ერთი ამბავი. ეგრეა. იმიტომ რომ კი სიყვარული მიდის, გავუძლოდ, აბა გავუძლოდ და სადღაც მე ვეღარ უძლებენ რა. ამდენ გაჭირებას ვეღარ უძლებენ. მით უფრო უკვე სადაც ბავშვი შემოდის ხო შენ ცხოვრებაში უკვე მაგრამ რეალურად ყველაფერი იმაზე დამოკიდებული კაცის ზარმაცია თუ არა. თუ კაცის ზარმაცია, იქ დამთავრებული ყველაფერი. თორე კაცი რომელიც წვალობს, დარბის, რაღაც გააკეთოს, რაღაც გამოსავალი ნახოს, ეგეთ კაცთან გაჭირებას რაღაც პერიოდი აიტან. მაგრამ რო ხედავ რომ კაცი წევს და ბოდიში და სუფეხებზე კიდია ახლა შენ რო ნერვიულობ იმაზე რომ ყოველ დღე წვნიანს ჭამა ერთი კარტოფილი რო დაცურავს მე პირადად ეგეთ კაცს ვერ შევეგუები აი ეგეთი კაცის შეგუება უბრალოდ გაუაზრებლად აი მაგ დროსაც კი გაუგებარია ჩემს რო ვერ გავიაზრო ეგ კაცთან ვარ მაშინაც ვერ გავიგებ ეგეთ კაცს არათუ რო გაიაზრებ რომ ეგეთი ყავს სახლში ასე რომ ძალიან კარგი თუ ქალბატონები ეძებენ რომელიც გინდა ისეთ მამაკაც ვინც აცხოვრებს ოღონდ ეს იმას არ ნიშნავს რომ შენ გაზულუქებული იწვე მე არ მოყვარს ეგეთი ქალები მარტო ქმრის ჯიბეზე რომ არიან დამოკიდებულები და წვანან 24 შვიდზე მე არ მოყვარს ეგეთი გოგოები მე რეალიზებული ადამიანები მიყვარს და როცა შენ რეალიზებული ხარ მე ალბათ ნაკლებად გეტყვის რა მამაკაცი რომ აი ფულს გამოეკიდე თუ რაღაც რო იციან ხოლმე მოვიმზადოთ წინა კვირას დაპატიჟებული ვიყავი გრინვეის საღამოზე რომელიც იყო ძალიან მასშტაბური ძალიან დიდი და ძალიან საინტერესო იქნებოდა დარწმუნებული ვარ თუმცა ვერ მომიხერხდა ვერანაირად აი რა არ გავაკეთე მაგრამ ვერ ჩავჯექი ამ მაშინ ეგ ამბავი მომეგვარებინა და შემძლებოდა იქ ასე ვთქვათ მისვლა ძალიან ბევრ გოგონასთან მითანამშრომლია გრინვეის
გოგონებთან და როგორც იცით აქვს უდიდესი ბაზა, აი ძალიან ბევრი გოგონა გაერთიანებული და მოდი შევთანხმდეთ, რომ ცოტა შემოსავალი ნამდვილად არ აქვს, როცა გაყიდვები კარგი გაქვს და Greenway-ს ხშირ შემთხვევაში ყოველთვის კარგი გაყიდვები აქვს, იმიტომ რომ აქვს არაჩვეულებრივი საუბრობ. 2 წუთი კარგი? არაჩვეულებრივი გაყიდვები, როცა უკვე რაღაცა სეგმენტზე გადიან და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც ეხლა ეს ხო და ამიტომ ერთ-ერთმა ძალიან საყვარელმა გოგონამ ზუსტად ვინც დამპატიჟა ვერ მოვახერხე შემომთავაზა რაც არ არის რა თქმა უნდა ცუდი გაწევრიანება და ყოველთვის ვისაც მითანამშრომლია ყველა მთავაზობს თან აუდიტორია მყავს ასე ვთქვათ გამზადებული შესაბამისად ხვდებით ძალიან საჭიროა როცა აუდიტორია არის საკმაოდ რაღაცა რაოდენობის მაგრამ ყველაზე ცუდი გოგოები არის ის რომ არც ერთი წუთი არ მაქვს ამისათვის დრო ანუ აი ხო არის რომ დრო არის აუცილებელი იმისათვის რომ იმუშაო შენ იმ კონკრეტული რაღაცისათვის მე ფიზიკურად ამისათვის კიდე ცალკე დრო უნდა გამოვყო რომელიც ფიზიკურად ვეღარ გამოიარდი ფიზიკურად ვთქვი დრო აღარ გამომეყოფა რა აი ვერც ერთი წერტილი ესე კი აი რომ ფიქრობ ხუდი წეღანაც რომ საჩება ჩავსვა რაღაც როგორ რანაირად არ გამოდის იმიტომ რომ ხა მე დოდონას ბლოგზე რა თქმა უნდა იყოს ის რაც იყო და არ უნდა დავაგდო ასე ვთქვათ ტემპი და ამას თავი დავანებოთ თალკე YouTube-ია, თალკე და ფიზიკურად ვერ. ძალიან მინდა. თუმცა აი თქვენ რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით? ჩემს ადგილზე რაც გააკეთებთ. როგორ დაორგანიზებთ თქვენს, ასე ვთქვათ, აი ჯემი ქაოსურის ხო იცით, რაც რეჟიმი რანაირად აი რას მირჩევთ ამ თემასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება. ზოგადად ძალიან კეთილგანწყობილი გოგოები ყავს Greenway-ს და ჩემი პატივისცემა თქვენ, იმიტომ რომ აი ვისაც მითანამშრომლია, აი რა ვიცი ხალხო, რამდენთან მითანამშრომლია ალბათ მინიმუმ 10 გოგოსთან. არაჩვეულებრივი კომუნიკაცია, ძალიან ზრდილობიანები, ძალიან მოზომილები, მე ძალიან მომწონს, როცა ასე შეუძლიათ თანამშრომლონ ადამიანებთან. ხა ყოფილა რაღაც გარკვეული შემთხვევები, ვისაც ვერ შევთანხმებულ ვარ, არ შევთანხმებულა უკან გამიგზავნია რაღაცები, იმიტომ რომ ზედმეტად მე როცა ვხსნი, რომ იცით, თქვენ ნანახი გაქვთ დოდონა თუ ნანახი არ გაქვთ და თქვენ მეუბნებით რომ მე დოდონათი უნდა გადავიყო ხო ის რასაც მე მთავაზობთ მაშინ ვერ შევთანხმდებით იმიტომ რომ თქვენ უყუროთ დოდონას უნდა ნახოთ როგორი ფუთება ეს ყველაფერი მე ეს ისტორიაში უნდა მოვუძებნო ადგილი ამ კონკრეტულ პროდუქციას და არა ისე რომ დავდგე და მთლიანი ვიდეო ავაწყო ასე ვთქვათ პირობითად არ ვიცი რაცა მინის საწნეზე ასე არ გამოვა ხო მე არ მუშაობ ასე ამიტომ არის ეგ მომენტი რომ კი კაცო ნანახი გვაქვს მაგრამ მე იცით რა არის თითქოს ცოტა დრო და რაღაცა უფრო ბევრი გვინდო და ამ დროს თუ შემეონები რომ მე ვიცი მე მომისმენია შენს მიერ გაკეთებული თუნდაც Greenway-ზე თუნდაც იმაზე თუნდაც ამაზე რამდენი დროით ვუთმობ ამ ყველაფერს დროს მაშინ მე შენ აღარ უნდა გაგიკვირდეს ის მე რასაც მე შენ გთავაზობ ამიტომ ხანდახან მოხდა რა შემთხვევა რომ Greenway-ს არ ეხება ამ მომენტში, მაგრამ სხვადასხვა კომპანიებთან მქონია რაღაცა გარკვეული, ნუ ვერ შევთანხმებულ ვართ, ან უკან გამიგზავნია. მე მახსოვს ერთმა ქალბატონმა გამომიგზავნა ბოქსი და რომ უყურა ვიდეოს, მითხრა რომ ძალიან მოეწონა და მე რამდენიმე წუთში მოვაყოლა მესიჯი რომ იცთო ძალიან უბრალოდ ძალიან ცოტა დრო დაემთხო დაეთმო რაზეც მე ძალიან გამოვედი წყობიდან იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ თუ არ უყურებ და არ იცი არ უნდა გქონდეს შეთანხმება არავისთან თუ შენ იცი მისი ყველაფერი მაშინ არც გაკურებას არ გამოიწვევდა ხო მე ვუთხარი რომ საკმარისად დავუთმე დრო და ამაზე მეტი დრო ფიზიკურად ვერ დაეთმობოდა მაშინ მაგ ხოლმე თქვენს უნდა მესაუბრა და დოდონა სადღაც უნდა გამეშვა და მოკლედ რაღაცა დავიძაბეთ ორივე და მე ვთხარი რომ მე თქვენ უკვე გამოგიწავთ
ანუ უთხრა რომ არა და დავიმშვიდობეთ ერთმანეთს და მე ის ნივთები გავაჩუქე. ძალიან გაუბრაზდი, ძალიან მომეშალა ნერვები და მე რაღაცა პერიოდი კოსმეტიკაზე და მსგავს ბოქსებზე ვამბობდი ხოლმე უარს, იმიტომ რომ ძალიან მაღიზიანებს როცა დაუმსახურებლად ადამიანებს აყვედურობს. მე ვუთხარი კიდეც რომ თქვენ 800 არ მოგცეულიყავით მე ამ პროდუქციას და თქვენ უყურებთ ჩემს დოდონას იცით რომ ძალიან ხშირად შესაძლოა იმ კონკრეტულ ვიდეოში არ ჩანდა ჯერთი ახლა 15 ნივთი რო არის როგორ უნდა ვაჩვენო ისი ცალ-ცალკე 2 საათი მაგაზე ვილაპარაკო ხო და მე ვუთხარი რომ ცალ-ცალკე ისედაც ვიდეოში ვაჩვენებდი მაყურებელს ამიტომ გაუგებარი იყო მისი მხრიდან რაღაცეები და მე ჭკუა ვისწავლე რაღაცებს მეტად დეტალურად ვარკვევ ადამიანებთან ვინც მე მთავაზობს არ ვიცი სხვადასხვა ნივთების აქსესუარების თუ რაღაცების მოკეთ გამოგზავნას და მოდი შევთანხმდეთ რა არავის არ უყურს ეგ თქვენი ტუში არავის უყურს რაღაცა ლაკი არავის უყურს პაჩი და ასე შემდეგ ეხლა ყველაფერი გვაქვს სახლში თუ არ გვაქვს ესე იგი არ გვინდა და არ გვაქვს თორე არაფერი არ არის ახლა ისეთი ფასი რომ ჩვენ რატომღაც ვერ შევიძინოთ ხო ამიტომ აი ეს რაღაცა დაყვედრებითი რაღაცები მაგიჟებს რომ აი მე თქვენ გაჩუქეთ და იცით რა უკაცრავად თქვენ არ გიჩუქებიათ საქართველოში ყველაზე ცუდი არის სხვისი შრომის დაუფასებლობა აი ჩემი აზრით რა ძალიან მაცუქებს სხვისი შრომის დაუფასებლობა და გონიათ რომ თუ რაღაცა ისტორიას მოიგონებ და აი პროდუქციას წარუდგენ ადამიანებს რაიმე მაგაზე რა უნდა ხო რა ვიცი ვისთვის როგორ ხო ვიღაცისთვის რა უნდა ვიღაცისთვის უნდა მე სულაც არ ფიქრობ რომ რა უნდა ალბათ უფრო პასუხისმგებლობის ამბავია, აი არ ვიცი. მაგრამ შენ მე როგორ უნდა მითხრა, რომ მე შენ მე ჩუქნი. როცა მთავაზობ ბარტერს. კიდევ ერთხელ განვმარტავ, აი ვინც არ იცის და ყოფილი კაცო ადამიანების კატეგორია, აი არიციან ბარტერი რა არის, ასე ვთქვათ და ამიხსნია კიდეც და არც ახლა არ დამეზარება. ბარტერი არის ორმხრივი შეთანხმება. თქვენ მე მიგზავნით კონკრეტულ ნივთს და მე ამასთან დაკავშირებით უნდა ვისაუბრო. წარმატგინოთ თქვენი პროდუქცია. ყოფილა შემთხვევა, როდესაც უთქვამთ, რომ თუ უარყოფითი შეფასება მექნებოდა, საერთოდ არ უნდა გამეჟღერებინა ეს უარყოფითი შეფასება, თუმცა პროდუქცია უნდა წარმოედგინა მაყურებლისთვის, რაზეც მე უარი მithქვამს. და აი ყოველთვის გოგოებო ვინც არ უნდა დამიკავშირდეს თუ მეტყვის რომ თუ არ მომეწონა ის არ ვთქვა მე არ ვთანხმდები იმიტომ რომ რაც უნდა მოვიტყუო აი რაში მჭირდება ხა მაგის პირობითად ტუშზე მოვიტყუო აი რა ანუ რა ეხლა ვერ გავიგე თუ გინდა რა ვიცი ის იყოს რაღაცა საოცრება სულ ერთია ჩემთვის თუ ხარისხი არ მომწონს აუცილებლად ვიტყვი აქ არის დედა თუ შეიძლება მომეცი ხო და ესია, ამიტომ სულ ვამბობ ხოლმე რომ უნდა ვიცოდეთ რაღაცნაირად ადამიანებთან კომუნიკაცია და მგონია რომ ყველა მარც უნდა დაიწყოს რაღაცეები და მაგათაც თუ აქვს კომუნიკაციის პრობლემა, სხვას უნდა მიადოს ეს ამბავი, იმიტომ რომ ხანდახან ისეთი გაუაზრებელი რაღაცები წამიკითხავს და ისეთ რაღაცებს თავაზობები ვიფიქრე ხოლმე რომ ანუ როგორ ვერ გამიგია რა უნდათ ხო ხვდებით რა და ხანდახან არის შემთხვევა, როცა თავადაც იციან, რომ ის რაღაც კონკრეტული არ არის კარგი, მაგრამ ხო აი ვიცით, რომ თქვათ არ არის ძალიან კარგი, მაგრამ იქნებ თქვენ პოზიტიური კუთხით დაანახოთ. ეგ კიდე ცალკე პრობლემაა. ესე იგი, ანუ თვალებში ნაცარი უნდა შევაყარო ჩემს აუდიტორიას, რასაც მე კატეგორიულად ვეწინააღმდეგები და არ მინდა. მიმუშავია როგორც ანაზღაურებადი ისე ანაზღაურების გარეშე, ანუ ანაზღაურებადი როცა მიგზავნი, ვაკეთებ იმას, რასაც ისედაც ვაკეთებ, მაგრამ იხდი ხელფას და ეს არის ცოტა მრავალჯერადი და თქვათ არა ერთჯერადი. როდესაც არის მხოლოდ ბარტერი, მე მაქვს უკვე შეთანხმება, ანუ ერთხელ მინდა წარვადგინო თქვენი რამთო, სხვა ვიდეოში კიდევ გახსენოთ. ეს უკვე ჩემი ის არის მოლაპარაკებაზე, რომ დავუშვათ თუ არის ძალიან ბევრი რამ პირობითად მე შემიძლია ვთქვათ ორად გავყო და რაღაცა მომენტში რაღაც ვახსენო. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მთელი ვიდეო რაღაცას უნდა დავუთმო, ანუ ეს შეთანხმება მე არ მაქვს არავისთან.
არის შემთხვევა, რომ ბევრი ეთმობა იმ კონკრეტულ რაღაცას, გააჩნია რას გამოგზავნიან გესმით, აი, როცა არის კოსმეტიკაზე უფრო მეტად ვსაუბრობ, იმიტომ რომ თავად იკეთებს დოდონა და დოდონა ამ ამპულაში ძალიან კარგად არის გარკვეული და ამ შემთხვევაში ეგ საერთოდ სხვა რამ არის. მაგრამ ეხლა პირობითად ავიღოთ მინი საწმენზე, აი, რამდენი უნდა ისაუბროს დოდონა მითხარით. ხო? ამიტომ ვიძახე, გააჩნია რა იგზავნება რა. აი, Greenway-ზე მე ძალიან ხშირად მისაუბრია და ძალიან მომწონს ზოგადად. Greenway-ის მინების საწმენზე შემიძლია აი 100%-იანი გარანტია მოგცეთ, რომ არის უმაგრესი მინის საწმენდი. სარკის არ მაქვს და არ ვიცი, მაგრამ მინის საწმენდი აქვს ხალხო, ნუ აი მართლა იდეალური. არ ჭირდება არანაირი ხსნარი, არანაირი შესხურება, არანაირი რაღაცა დამატებითი კაფები, თუმცა გამოყენების შემდეგ აუცილებლად უნდა გაწმინდოთ სპეციალურ Greenway-ის საპნით. ძალიან კარგია თუ შეიძენთ. ლიმონია ხატია ლაქებისთვის, ხალხო მაზუთი გააცილა ზედას, ანუ ლიმონია ხატია. არის კიდევ მეორე რაც ცისფერი შეფერილობით არის, რომელიც ლაქების ამომყვანია, მაგრამ მე ის უფრო მომწონს ლიმონი, რომელსაც ახატია, ის მეტად უფრო ამოყავს ლაქები, ვიდრე ამას, ჩემთვის პირადად. და ვგიჟდები, იმდენად კარგია. ხო, მარიკოს უნდა რომ თქვენ გაჩვენოთ ის საჩუქრები, რაც ქეთომ შეუძინა ბიბლოსში, ეს არის შილაკის აპარატი. ეს გახლავთ ფეხისათვის გამოყენებული. ჩხილის ლაქების არ ვიცი რამდენი ფერი. რა თქმა უნდა, ბრჭყალების გარეშე სიცოცხლე ჩვენ არ შეგვიძლია. და ეს არის ფრჩხილის სახეხი, რომელიც ვფიქრობ, რომ მე უფრო გამომადგება. იმდენად კარგია თავის საპრიალებელი. დედი კოკე გისვია და რვაფერს ფრჩხილზე ვერ დაიტან. ის ვარდისფერი გისვია, სხვა ყავისფერი წავისვათ, კარგი? დედი, მამა რომ ყავისფერი წავისვათ და გაჩვენოთ. გადადი ახლა იქით წადი და მოგაწვდი, გადადი და მოგაწვდი. ამიტომ ძალიან ბევრი რამ არის, რაც არის გასათვალისწინებელი რა. პირველ რიგში მოლაპარაკება, ხო, საჩუქარი არის ის, როცა მე შემიგზავნი საჩუქარს, მაგრამ მე არ ვარ ჩემო კარგო ვალდებული ვიდეოში ვახსენო. საჩუქარი არის ეს. მაგრამ აგერესაც. ისინი ვაჩვენედე. მაგრამ თუ თქვენ მთხოვთ, რომ ვაჩვენე რომ შეგიძლიათ თქვათ ვიდეოში მახსენოთ, ეს არის სხვა რამ. თუმცა როცა მხოლოდ საჩუქარს მიგზავნით, მაშინ ვალდებულება არ გამაჩნია ვიდეოს ჩაწერის. ეს ყველა ვიცით, უკვე რა ვიცი, მე მგონი ყველა ვიცით რა. მაგრამ რაღაცა პერიოდი და ახლაც ბევრმა რაღაცა ისე იცის ხოლმე რა. თითქოს რაც არ 800 მადლობა უნდა მივწეროთ და ისინი ვუკეთოთ, რა ქვია. რო გჩუქნი, ამ დროს ბარტერს მთავაზობს. თუმცა არის შემთხვევა, როცა თავად არიციან მიგზავნიან, მაგრამ არიციან, რომ ბარტერს მთავაზობენ და გონიათ, რომ ჩუქნიან. ანუ არიციან, რომ ბარტერი ამას ნიშნავს, ამას ნიშნავს, ამას ნიშნავს. ხო და თქვენ რას მოგხოთ? კოკოებო. ხვალამდე. თუმცა რეალურად შემოსავალი არ მაწყენდა და ვფიქრობ, რომ შესაძლოა რაღაცა გარკვეულ დროს გარკვეული რაღაცითი დავიწყო. იმიტომ რომ თვითონ ეს კომპანია საკმაოდ ისეთია უკვე ფეხმოკიდებული და აუდიტორია ძალიან მარტივად მოყვება. შესაბამისად არ არის გამორიცხული, რომ დავიწყო დღეს ხვალზე მასე ვერ გეტყვით, მაგრამ საერთოდ გეუბნებით რა. და გამოვიყენო ჩემი პროფილი და დოდონა გამოვიყენო იმისათვის, რომ ცოტა უკვე აუდიტორია რო იქნება ისე მოდნავ მომართული, რაღაცა მონაკვეთებში ის პროდუქცია ჩემივე დოდონას გავაპიარებინო რა. ეს რაღაცები შეიძლება, თუმცა არ ვიცი, ნახოთ, ვერ გადავწყვიტე, იმიტომ რომ არ მინდა ბევრ ამას მოვედო. თუმცა აი არ ვიცი რეალურად ცუდი ნამდვილად არ არის, აი ნამდვილად. მე თქვენ გაკაცნობთ მერე. ვინც მუშაობს ამ საქმეზე, ერთ-ერთს გაკაცნობთ და ნუ მერე თუ მოგინდება სხვასაც.
ვინც ამ საქმეებზე მუშაობს და შესაძლოა ერთ დღესაც მე დავიწყო. მე თქვენ მე შემიკვეთოთ რაღაცეები. ნახოთ.